Tato Grigalashvili, congratulations, champion here in Linz. How was today for you? ქართულად. ჩემთვის ეს გამოსვლა იყო ერთ-ერთი ყველაზე განსაკუთრებული, იმიტომ რომ დიდი ხანია ძიუდოში ვარ და ესეთი სიამოვნება არ მიმიღია. რაც შეეხება ფინალს, ქართველი იყო, არ მიყვარს ქართველებთან ჭიდაობა, იმიტომ რომ რომელიღაცა მაინც დამარცხებული გამოდის, თუმცა დღევანდელი დღე იყო ძალიან კარგი, პერფექტ. Why 90 kilograms? 91-ში მაქვს ძალიან ბევრი ამოცანა და არ მინდა რომ 91-ში რაღაცეებით ხელი შევიშალო. 90 უბრალოდ ქართული წონაა, მინდა რომ ჩემი კვალი აქაც დავტოვო, კიდევ ერთხელ აღვნიშნავ ამას და რა ვიცი, მიადვილდება ალბათ 90 ჭიდაობას და სიამოვნება მივიღე დღეს 90 კილოგრამში. Semi-final, Rafael Macedo. Big fight. Rafael Macedo is top 90 kilogram. How was for you? ჩემთვის ძიუდოს ჭიდაობა, მით უმეტეს ვინც იცის ძიუდოს ჭიდაობა და ვინც კარგი მოჭიდავეა და ჭკვიანი, მასთან უფრო მსიამოვნებს ჭიდაობა და ჩემი ძიუდოც უფრო კარგად გამოდის მასთან და უფრო მომწონს ესეთი დაძაბული ორთაბრძოლები და მიხარია რომ მე გამარჯვებული გამოვედი, რა თქმა უნდა, მაგრამ ძალიან მაგარი სპორტსმენია და ვიცოდი წინასწარ რომ ესეთი ბრძოლა გვექნებოდა. Last year, Austria, 90 kilograms. This year, Austria, 90 kilograms. Why Austria and what do you think about Linz, Austria? ავსტრია პირველ რიგში რომ არის ძალიან კარგი ატმოსფერო, ძალიან კარგი განწყობა, ძალიან ბევრი ქართველი და ქართველი გულშემატკივარია აქ და მიხარია მათი გახარება. წინა წელსაც ფინალში ვიყავი, წინა წელს რაღაც პატარა ტრავმის გამო ვერ შევძელი და ვერ ვიჭიდავე. დღეს წელს და დღეს მინდოდა რომ რა თქმა უნდა ოქრო წამეღო კარგი იყო რომ ფინალში შევხვდით ქართველები, უბრალოდ ნუ ქართველს არ წაუგია საქართველომ გაიმარჯვა დღეს. Are you fighting Tbilisi Grand Slam? And if so, preparation? Preparation for, I think. <laughs> დიდი მადლობა. <laughs>